ტყიბულში დასაქმების მთავარი სფერო ქვანახშირის მოპოვებაა, სადაც ქალების ადგილი უმეტესად არ არის. ამიტომ ქალები ძირითადად სავაჭრო ობიექტებში, კლინიკებში, სკოლებსა და ადგილობრივ საჯარო სამსახურებში მუშაობენ. თუმცა მუნიციპალურ ორგანოებში გადაწყვეტილების მიმღები და საკრებულოს წევრები ძირითადად ისევ კაცები არიან. ქალები უმრავლესობაში მხოლოდ გენდერული თანასწორობის ადგილობრივ საბჭოში გვხვდებიან. ის სივრცეები, სადაც ქალები არიან დასაქმებულნი, დაბალ ანაზღაურებადია. საჯარო სამსახურებში ქალთა ხელფასი იმდენად დაბალია, რომ მათთვის ეს სოციალურ შემწეობას უფრო ჰგავს, ვიდრე შემოსავალს. ტყიბულში დასაქმების სფეროში არსებული გენდერული განსხვავება და უთანასწორობა ექსტრაქციულ ინდუსტრიას შემოაქვს. ექსტრაქტივისტული ნიშნავს ერთ ამოწურვად ბუნებრივ რესურსზე დამოკიდებულ ეკონომიკას, სადაც დიდი რაოდენობით დაუმუშავებელ ან ნაწილობრივ დამუშავებულ ბუნებრივ რესურსს მოიპოვებენ. ექსტრაქტივიზმი უგულებელ ყოფს დედამიწას და იმ გარემოს, საიდანაც ბუნებრივი მინერალებისა და რესურსების მოპოვება ხდება. მისი ძირითადი ფორმებია სამთო-მრეწველობა, ნავთობისა და გაზის მოპოვება. საქართველოში ასეთ რეგიონებად შეგვიძლია ჩავთვალოთ ტყიბული, ჭიათურა და კაზრეთი, სადაც ადგილობრივ ეკონომიკას სამთო-მოპოვებითი ინდუსტრია ასაზრდოებს. მიიჩნევა, რომ ამ ტიპის ეკონომიკის მქონე რეგიონებში სოციო-ეკოლოგიურ პრობლემებს გენდერული ხასიათი აქვს, ანუ დაბინძურების, უთანასწორობის და სოციალური პრობლემების ტვირთი ქალებს განსაკუთრებული სიმძიმით აწვევათ. ექსტრაქციული ინდუსტრიისგან გამოწვეულ სოციალურ და გარემოსთან დაკავშირებულ საფასურს ხშირად ადგილობრივი მოსახლეობა, განსაკუთრებით კი ქალები იხდიან. ამასთან ქალები ჩართულნი არიან მიწათმოქმედებაში, ფერმერობისა და ბუნებრივი რესურსების მართვაში, სხვა საყოფაცხოვრებო საქმიანობებში. ტყიბულში ადამიანები და განსაკუთრებით ქალები უსამსახურობის და ქალისთვის შესაფერისი სამსახურის არარსებობის გამო იზოლებულნი არიან დატოვონ ქალაქი. ტყიბულიდან ხშირია ქალების მიგრაცია. დღევანდელი გარემო წარმოქმნის ეგრეთ წოდებულ სოციალურ უპერსპექტივობას ადგილობრივებისათვის, რომლის წინაშეც განსაკუთრებით ქალები დგანან. ტყიბულელი ქალები უფრო მიდიან ოჯახის სარჩენად ქალაქს მიღმა, ვიდრე კაცები. ექსტრაქციული ინდუსტრია ქალებისთვის წარმოქმნის დასაქმებასთან, ოჯახთან, კვებასა და ზრუნვამოვლასთან, ძალაუფლებისა და მიწის უფლებების არქონასთან, გადაწყვეტილების მიღებასა და რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ მძიმე და მრავალმხრივ პრობლემებს.